Камар жоо мегобри бум ну та брунди та дрес гаут эс та салян магар маханас ну эс кин магат эс та ар камария жиба адган рагас рагасеби аниматеба чуен маханас бევრი рагаса визуалурата амитом марто матурит вехтеба э полафери თქვენ კარგად იცით და დღეს აი გავამარიაჟებთ აი ამ უმაგერეს მანქანას Ferrari 559 GTOX-ი, რომელიც არის ძალიან მაგარი მანქანა, ალბათ დამეთანხმებით. მოდი შევიყვანოთ ჩვენ გარაჟში, ასე ვთქვათ. და ცოტა მოხუცი, ცოტა რა, ანუ როგორ შეუძლია თვითონ ამ მანქანას ჯერჯერობით. ნუ სხვა მოდი არ მაგჭაპედებელი. ამ მანქანის რო განახოთ რა, ფიზიკურად როგორი ნამაზის გამოვა. მარტო შიგნიდან შეიძლება ამის გამარიაჟება. სწორედ ამიტომ აკეთებ ხან ყველაფერს, საქმე უნდა. ანდა ის დავაყენოთ. აი ხა რასიც დავუმატებ. ცოტა შევალა მას და იქნება რა. ხონუ ახარაფერი ეს პანდერა იყოს მასე. ნუ ეგარი რა. ნუ მატორი აუწიეთ. ტურბო ჩაუყენე თუ არა ის არ მახსოვს. ალბათ ჩაუყენე. გონ. ვარდა ის კაი. აი, ოსკარ უნდა ხოთ რა მეგობრო. რა. და მაგარი. აი მანქანა. რა თანასწორი ხდება. და ნახეთ რა მაგრა ადრიფს თავებს. ნუ შემიერია, მეტი მკითხავთ. ძალიან მაგარი დასვით რა. და მაგარი ხომარი. კი, აი, მივად გადიხა. მიდი ეხა აღარ გაგედავს. რაღაც რაღაცე ზიმბრუს, რაღაცე რაღაცეები. რაღაც ობიექტები იქნება ხოლმე ხანდახან, როცა ვთამაშობ. ეს რეკორდებს ბრალია და არა ჩემი კომპიუტერის, რა თქმა უნდა. და ამიტომ არ მინდა რომ ხალხი იქ დაიმართოს რა. სანკარად მიმოწერით, ნუ სპიდომეტრი არა აქვს ეგარი ცნობი. თავისთავად. კაია, კაია. ცნობი მაქანა არ არის ნამდვილად. თან იმასაც თუ აღნიშნავთ რომ კამარაჟი არ იყო რაღაც თავის საქმეს აკეთებს რა. მე ცოტა ამიდი შევცვალოთ რაღაც. გავაუნდობესოთ რა რაღაც მე რომ მივასიკროთ ესეთი რაღაცები დავაგებოთ. მეცი წუთი. აი ხა აკეთება გასაკეთებელი რა. წვიმას გადავიყანოთ. და დრო შევცვალოთ. აი ეს. აი ეს ყოჩინა. აი ეს დავყენოთ მე ისე. ძალიან. აუ პოსტა ნახეთ გასინდა მას. აუ პოსტა ნახეთ. პოსტა ნახეთ მიგულე. სამან გიჟი რა. იმინა იმინა გიჟი რა. არა არა უნდა ფიქრობდეთ ძალიან მაგარია თავის ასაკეთებს გავიგეთ რა შუა ქალაქში შევაჭრათ და დავასრულოთ ვიდეოს ასე პატარა ვიდეო გამოვიდა მაგრამ ეს მოსმოთ ოუ აი დამბიდე ხა უბრალოდ ამ ვიდეოს ვიდეო ვიმკერო განახოთ მანქანები იდეი ხუთში როგორი გამოდის რა ვიცი არ მივასება რა ჩაღრმული ვიდეო პარაკი მანქანებზე ყველა მაგარი რა ასმიშნავს ეს ფერარი და ფერარია და თავისას მინაგდავს ხა ის ყველა მაგარს და მაგას პარაკი არ სწიდი ასე რომ ამიტომ სტილობრო ხო მაგას რაიტი უნდა პარაკი რა ჯერინდენის ჰაბისი ამ ისეთი ყვა
ორი სეთი ის თავისუფლებელი სარა თუ ვინმე სამი განგები სამთან შეგვიძლია დაგუგლოთ და ნახოთ თავში ის უკოთ ეს მიხედვით და სპარტული აღასე აიდეთ აი საუბრის ასმინა შეიძლება შეიძლება მაგრამ ასლია რა ხდებოდა შეიძლება შეიძლება ну ეგ არის და ეგ ჩამოგურებო აქ დავამთავროთ ვიდეო და მინდა მოვეწონება და თქვენს ჩაიწერთ და შემდეგ ვიდეობ მე გადავშვით